მოსი ცოცხლე. ცივი სიხალულო. 진짜 잘생겼어. პატარა სიხალული ვინ? კაცი კაცი. კაცი კაცური. ბანაობა ვის უყვარს? ყველაზე მეტად ბანაობა ვის უყვარს? ამდენ მიჭი ჟუქზე. გამარჯობათ, მე იოანე ვარ. ანუ, უკაცრავ. უკაცრავად, რა იყო, რა ქცინები, რა ნერვებზე ხარ? რა არის დედა რა? რა ნერვიული შეტევები გაქვს? ხო, დე, რა არის? რა შეასწავლა, ვინ გაგაბრაზა? ვინ გაგაბრაზა? ბებიამ გაგაბრაზა. გამოგიწმინდა კბილები, ხო? რა უფლებით გამოგიწმინდა კბილები? ვერ გავიგე. ვერ მოხვედი ჩემთან. უი, მე ხეში მეჭირე, ხო? და არ გიშველე. რა ხეირი აქვს დედას თუ არ გიშველა გასაჭირში, მითხარი? ან რა ხეირი აქვს მამას იქ როზის ეგე დაკუკული? ა? რა ხეირი აქვს მამას? მამამ დაფეთვლა, კუთხეში ყავდა დაყენებული და ამბა. პანჩური, იმან პანჩური სიტყვა დაიმას. პანჩური ამოვარტყი მერე ყველას დე. პანჩური ამოვარტყი ყველას და დააჩხუბ. ახლა დედა ბებიამ უნდა აგატიროს. შეხედე. ვაიმე დაგვეხა. ვაიმე ხელები უნდა დაგიკავო მაპატი. ვაიმე, ვაიმე. აა, არ ქნათ, არ ქნათ, არ ქნათ, არ ქნათ. აა ღმერთე. ვერაფერ მკპენს ნეტა იცოდე. აქ თეთრი აქვს დედა ძალიან და ეს შეაწუხებს დედა. ეს ეტკინება. ეტკინება ეს და იწუყინებს ჭამის დროს შეიძლება. ხო, შესაძლებელი არის ჭამის დროს ის ტკივა და მიტო უშლის ხელში. იამაჩკარუ აქვს იცოდით? რა რა ყურს ბებიან? შეხე, ჭეს საჭმელზეა გამაცადინებული.